უკანონო პროტესტმა მაღაროების ჩამოქცევა გამოიწვია. კომპანია CMC შუქუცა და კოროხნალის მაღაროებში ჩამოქცევაზე აცხადებს. კომპანიის ინფორმაციით მიზეზი მაღაროებთან მიმდინარე პროცესები არის, გამო 5 თვეზე მეტია ჭიათურაში მდებარე ორ მაღაროში გამაგრებითი სამუშაოები არ ჩატარებულა. სპეციალისტები აცხადებენ, რომ მაღაროების ყოველდღიური გამაგრებაა საჭირო, რათა ადგილზე გვირაბების ჩამოქცევა, დატბორვა და ელექტროგადამცემი ხაზების დაზიანება კიდევ უფრო არ გაფართოვდეს. ამასთან მაღაროებში გამართულია განიაბების სისტემები. აცხადებს კომპანია და განმარტავს, რომ მაღაროების პარალიზებამ გამოიწვია გამაგრებითი ხის მასალების ლპობა და აგრეთვე ელექტროდანადგარების დანესტიანება. მაღაროებში უსაფრთხოების მდგომარეობა დღითი დღე უარესდება. კომპანიამ არაერთხელ სცადა მაღაროების გახსნა და სამუშაო პროცესის განახლება, თუმცა რადიკალური ჯგუფი მათ ამის საშუალებას არ აძლევს, აცხადებს კომპანია. აღსანიშნავია, რომ მაღაროების დაზიანებისკენ მიმართული ორგანიზებული მოქმედების ბრალდებით პროკურატურამ პროტესტის მონაწილეებს ბრალი წაუყენა, რაც სასჯელის სახე და ზომად სამწლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საქართველოდან ელექტროენერგიის ექსპორტი 17% შემცირდა. სახელმწიფო ელექტროსისტემის მონაცემებით, თუ გასული წლის 7 თვეში ექსპორტით 1,118 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გავიდა, წელს საქართველოს მეზობელ ქვეყნებში მხოლოდ 928.5 მილიონი კილოვატ-საათი გაყიდა. მათ შორის ივლისში 220 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის ექსპორტი განხორციელდა. 1 კილოვატ-საათის საშუალო საექსპორტო ფასი 5 ცენტი იყო. მთავარი ბაზარი კვლავ თურქეთია. წელს ამ ქვეყანაში 8.7 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გაიყიდა. სომხეთისათვის 117.4 მილიონის მიწოდება მოხდა. ელექტროენერგიის ექსპორტის კლება თურქეთში ელექტროენერგიის გაიაფებას უკავშირდება. თუ 2022 წელს თურქეთში წლიური საშუალო ფასი 15 ცენტს აღემატებოდა, 2023 წელს ფასი 9.8 ცენტამდე, წელს კი 5-6 ცენტის ფარგლებამდე შემცირდა. აღსანიშნავია, რომ წელს წმინდა ექსპორტის მოცულობა 520 მილიონი კილოვატ-საათია. გურიაში ჩოხატაურისა და ბახმაროსთან დამაკავშირებელი საავტომობილო გზის 18 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაცია დასრულდა. გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, კურორტ ბახმარომდე მისასვლელ საავტომობილო გზაზე მოიწყო ასფალტ-ბეტონის საფარი. ხელოვნური ნაგებობები, წყალგამტარი ლითონის მილები, რკინა-ბეტონის და გაბიონის საყრდენი კედლები და სხვა. საგზაო უსაფრთხოების გაუმჯობესების მიზნით გზა შემოიფარგლა ლითონის მრუდხაზოვანი ზღუდეებით, მოინიშნა გზის სავალი ნაწილი, მოეწყო საგზაო ნიშნები და ჩატარდა გზის ჰორიზონტალური მონიშნვის სამუშაოები. რეაბილიტაციო სამუშაოები სახელმწიფო ბიუჯეტიდან 19.2 მილიონი ლარით დაფინანსდა. საქართველოში სატრანზიტო ტრაილერების რაოდენობა დასტაბილურდა. 7 თვეში საქართველოს სატრანზიტო ტრაილერების მომსახურებიდან 102.822 ლარის შემოსავალი მიიღო. სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით, იანვარ-ივლისში ქვეყნის გზებით 293.780 ტრაილერმა ისარგებლა. წლიურად ზრდა უმნიშვნელოა და მხოლოდ 0.8% შეადგენს. რაც შეეხება უშუალოდ მაისის მონაცემებს, ქვეყნის გზებით 84.395 სატრანზიტო ტრაილერმა ისარგებლა. მათ ბიუჯეტში 15.9 მილიონი ლარი გადაიხადეს. ივნისთან შედარებით ტრაილერების რაოდენობა გაზრდილია. აღსანიშნავია, რომ თითო ტრაილერი საქართველოს გზებით სარგებლობისთვის 350 ლარს იხდის. 2024 წლის იანვარ-ივლისში საქართველოს მთავრობამ საწვავის აქციზიდან 372 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. ამის შესახებ ფინანსთა სამინისტროს ხაზინის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ირკვევა. დოკუმენტის თანახმად აღნიშნული შემოსავალი წინა წელთან შედარებით 46 მილიონი ლარით, ანუ 14% არის გაზრდილი. საგადასახადო კოდექსის მიხედვით ქვეყანაში რეალიზებული თითოეული ლიტრის საწვავი 38 თეთრი სააქციზო განაკვეთით იბეგრება. შესაბამისად, თუ კი 1 ლიტრი რეგულარის მარკის საწვავი ამჟამად 3 ლარი და 15 თეთრი ტრიგერს, მასში აქციზე 38 თეთრი, ხოლო დამატებული ღირებულების გადასახადზე 57 თეთრი მოდის. ბიუჯეტში ბენზინის აქციზიდან შემოსავალი 192 მილიონი ლარი იყო, მატება 12%-ია. დიზელის აქციზიდან ბიუჯეტმა 154 მილიონი ლარი მიიღო, მატება 16%-ია, ხოლო სხვა ნავთობპროდუქტებიდან 25 მილიონი ლარის შემოსავალი შევიდა ბიუჯეტში 14%-იანი ზრდის შედეგად. საქსტატის ანგარიშით 2024 წლის 7 თვეში საქართველოს მუცხვეთიდან 770 მილიონი დოლარი არის ღირებულების ნავთობპროდუქტები შეიძინა, რაც წინა წელთან შედარებით 27% მეტია. მზის ელექტროსადგურების კომპანია Green Energy ელექტრომობილების სერვისების მიმართულებით ფართოვდება და საქართველოში ელექტროავტომობილების დასამუხტი სადგურების ქსელის განვითარებას გეგმავს. როგორც BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა დავით შვანგირაძემ განუცხადა, სწორედ ამ მიზანს ემსახურება Green Energy-ის შულობილი კომპანია დატენე. მისი თქმით, პირველ ეტაპზე ქვეყნის მასშტაბით 300 სწრაფი დამტენი მოემსახურება ელექტრომობილების მფლობელებს, რისთვისაც 1.3 მილიონ დოლარის ინვესტიცია განხორციელდება. მომავალ წელს კი დამტენების რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება. დავით შვანგირაძე
ხაზის განმარტებით პროექტის იდეა მას შემდეგ გაჩნდა, რაც თავად გახდა ელექტრომობილის მფლობელი და გამოწვევებს წააწყდა არასაკმარისი თუ გაუმართავი დამტენების სახით. მომხმარებელი სერვისით სარგებლობა სატესტო რეჟიმში სექტემბრიდან შეძლებს. დამტენების მდებარეობაზე ინფორმაცია კი დატენის აპლიკაციაში იქნება ხელმისაწვდომი. Თბილისის მერია ზაჰეში რეკრეაციულ სივრცეს აწყობს. Თბილისის მერის ინფორმაციით ახალი სკვერი 2000 კვადრატულ მეტრ ფართს დაიკავებს. Ადგილზე მოეწყება მოსასვენებელი სივრცეები, ბავშვთა გასართობი და ფიტნეს ზონები. კახაკალაძის თქმით, მერია გეგმავს თბილისში მასშტაბური რეკრეაციული სივრცეები მოაწყოს. ზაჰეშის შოთაძის მეორე შესახვევში მიმდინარეობს სამუშაოები. დაახლოებით 2000 კვადრატულ მეტრზე მიმდინარეობს სკვერის მოწყობის სამუშაოები. ტერიტორიაზე მოეწყობა ბავშთა გასართობი ზონა, მოსასვენებელი პავილიონები, ფიტნეს ზონა, დამონტაჟდება გარეგანათება თავისი ლედსანათებით, სარწყავი სისტემა მოეწყობა ახალი ხემსანარეებისთვის და ყველაფერი იქნება გათვალისწინებული ზოგადად რაც ჩვენ გვაქვს პარკებისა და სკვერების მოწყობის დროს. კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ ტიკეტჯისთან პირობითი ვალდებულების ხელშეკრულება გააფორმა. კანონის სავარაუდო დარღვევის აღმოსაფრულად მოვაჭრეს დაევალა გამოასწორო შიდა პოლიტიკა და კანონის მოთხოვნებს შეუსაბამოს. ამის შესახებ ნათქვამია კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ინფორმაციაში. სააგენტოს ინფორმაციით შეთანხმების თანახმად მოვაჭრეს დაევალა აღადგინოს იმ მომხმარებელთა სავარაუდო დარღვეული უფლებები, რომელთაც სავაჭრო პოლიტიკის შედეგად ზიანი მიადგა. სააგენტოს გადაწყვეტილებით მოვაჭრეს ასევე დაევალა გამოასწოროს კომპანიის შიდა პოლიტიკა და კანონის მოთხოვნებს შეუსაბამოს. მომხმარებელს ქართულ ენაზე მკაფიოდ გასაგება და სრულად მიაწოდოს ინფორმაცია ვებგვერდ ტიკეტჯიზე განთავსებული მომსახურების თაობაზე. მათ შორის არსებობის შემთხვევაში ღონისძიებაზე შეზღუდული ხილვადობის სტატუსის ადგილების შესახებ. აღადგინოს იმ მომხმარებელთა სავარაუდო დარღვეული უფლებები, რომელთაც მათი პოლიტიკის შედეგად ზიანი მიადგა.